როგორც ვნახეთ, დიდ ბრიტანეთში გავრცელებული ახალი შტამის გამო რეგულაციებს ანკაცრებს საქართველოც. 28 ნოემბრიდან მოქმედი მკაცრი შეზღუდვების შემაკავებელი ეფექტი კი სახეზეა. ინფიცირებულთა დღიური რაოდენობა ყოველ დღე მცირდება. დასტაბილურებული ვითარების შესანარჩუნებლად ეპიდემიოლოგები შეზღუდვების მთლიანად მოხსნას ეწინააღმდეგებიან და ხელისუფლებას განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. შეზღუდვების სრულად გაუქმება, შემსუბუქება თუ ძალაში დატოვება. გადაწყვეტილება ბიზნესთან კონსულტაციების შემდეგ უახლოეს დღეებში გამოცხადდება. რაც შეეხება ვაქცინას, მისი შემოტანის სავარაუდო პერიოდად თებერვალი ან მარტის სახელდება. Pfizer-ის და BioNTech-ის და Moderna-ს ვაქცინებთან ერთად განიხილება ბრიტანული AstraZeneca-ც, რომლის შენახვის პირობები პირველ ორთან შედარებით გაცილებით მარტივია. ბოლო ორ თვეში პირველად საქართველოში კორონავირუსის დღიური სტატისტიკა სამნიშნა მაჩვენებელზე დაბრუნდა. სპეციალისტები COVID-19-ის გავრცელების მასშტაბების კლების ტენდენციაზე უკვე თამამად საუბრობენ, მეორე მხრივ კი დღევანდელი სტატისტიკის მკვეთრ ვარდნას კვირადღეს გაკეთებული ტესტების სიმცირეს უკავშირებენ. კერძოდ, გასული დღეღამის განმავლობაში 4811 პირი გამოიკვლიეს, საიდანაც ვირუსი 824 პირს დაუდგინდა. თბილისში დაფიქსირებულია 323 ახალი შემთხვევა, აჭარაში 84, იმერეთში 111, ქვემო ქართლში 67, შიდა ქართლში 78, გურიაში 23, სამეგრელო ზემოსვანეთში 41, კახეთში 35, ცხეთამთიანეთში 35, სამცხე-ჯავახეთში 17, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში ახალი შემთხვევები ბოლო 24 საათში არ დაფიქსირებულა. არსებული შედეგების მიუხედავად 24 დეკემბრიდან 3 იანვრამდე პერიოდში შეზღუდვების დაგეგმილ შემსუბუქებას არ ემხრობიან მედიკოსები, თუმცა ქვეყნის პირველი ინფექციონისტი თენგიზ ცერცვაძე ჯანდაცვის გარდა ეკონომიკისა და საზოგადოების ინტერესებზეც საუბრობს და სავაჭრო ცენტრების გახსნას დასაშვებად მიიჩნევს. რისკების გადაზღვევის მიზნით მთავრობა უკვე რამდენიმე დღეა კონსულტაციებს მართავს ჯანდაცვის სფეროს და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. საკოორდინაციო საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად 2 დღე რჩება. რისკები არის საკმაოდ მაღალი, ამიტომ ჩვენ დამატებით დრო დაგვჭირდება საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად. იმ შემთხვევაშიც კი უახლოეს პერიოდში, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაშიც კი თუ კი მოხდა გარკვეული ლიბერალიზაცია ამ დღეებში ვაჭრობასთან მიმართებაში, ეს არავის ეგონოს რომ იქნება ჩვეულებრივი წინასაახალწლო შოპინგი. არავითარ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში თუ კი ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ეს იქნება ძალიან განსაკუთრებული უსაფრთხოების ზომებით დატვირთული გადაწყვეტილება. საახალწლოდ რაღაც ეკონომიკური მოძრაობა თუ იქნება, ეს ოჯახების მნიშვნელოვან ნაწილს გაუმჯობესებს ყოფით პირობებს, გავხსნით თქვათ მაღაზიებს და მოლებს, მაგრამ გავამკაცრებდი კონტროლს პირბადეებზე და სოციალურ დისტანცირებაზე. ეხლა რომ პირბადეს 65% ატარებს, გავამკაცრებდი კონტროლს რომ 100% ატაროს. ეხლა რომ თქვათ მარკეტებში, სასურსათო მაღაზიებში, რომელიც ღია არიცავენ სოციალურ დისტანცირებას, იმ ტანსაცმლის მაღაზიებს და სუვენირების მაღაზიებს გავხსნიდი, მაგრამ იქ კაცრად დავიცავდი აი ამ დისტანცირებას. იმისთვის, რომ არსებულ პროგრესს საახალწლო დღესასწაულებმა საფრთხე არ შეუქმნას, ქვეყანაში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული დირექტორი ქართულ საზოგადოებას მაღალი პასუხისმგებლობის გამოჩენისკენ მოუწოდებს. ჰანს კლუგემ პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელთან შეხვედრაზე ახალი კორონავირუსის პანდემიაზე მთავრობის რეაგირებას სანაკებო უწოდა, თუმცა აღნიშნა, რომ ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მოსახლეობის ქცევაა. რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების და კონკრეტულად პრემიერ-მინისტრის მეთაურობით მოქმედი მთავრობის რეაგირებას ახალი კორონავირუსის პანდემიაზე უდაოდ სანაკებოა. კლებადი მაჩვენებლების მომსწრენი ვართ. ეს რა თქმა უნდა გამოიწვია ქვეყანაში დაწესებულმა შეზღუდვებმა. ახლა მთავარ გამოწვევად წინასაახალწლო თავყრილობები რჩება. დიდი შრომის შედეგად მოპოვებული შედეგი წყალში არ უნდა ჩაიყაროს წინასაახალწლო პერიოდში. დადებითი ტენდენცია ნარჩუნდება გამოჯანმრთელების კუთხითაც. ვირუსი კიდევ 4227 პირმა დაამარცხა. ამის პარალელურად კი ქვეყანაში არ იკლებს ლეტალობის მაჩვენებელი. გასული დღეღამის განმავლობაში ვირუსმა 46 პირის სიცოცხლე იმსხვერპლა. სპეციალისტები მომავალი 2 კვირის განმავლობაში სიკვდილიანობის კიდევ უფრო მატებას არ გამორიცხავენ. ასეთი პროგნოზების გაკეთების საფუძველს მათ მძიმე პაციენტების რაოდენობა აძლევს, საიდანაც ამ დროისთვის 430 პაციენტი მართვით
სუნთქვაზე იმყოფება. მედიკოსების თქმით, დაავადების მძიმედ მიმდინარეობა 2-დან 3 კვირამდე გრძელდება, ლეტალური შედეგის დადგომა კი სწორედ ამ ვადაში ანგარიშება. მძიმე პაციენტების სამკურნალოდ, რომელთაც სუნთქვის უკმარისობის გამო ჟანგბადით დახმარება ესაჭიროებათ, დღეიდან მედიკამენტ რემდესივირს გამოიყენებენ. პრეპარატს ჰოსპიტალიზებული პაციენტის მდგომარეობის შესაბამისად ექიმი ნიშნავს. კურნალობის კურსი სტანდარტულად 5 დღიანია. არავითარი კვლევა, არავითარი ექსპერიმენტი ეს არის ჩვეულებრივად შესყიდული მედიკამენტი, როგორც ყიდულობ თქვათ ანტიბიოტიკებს ან სისხლის დამწევს საშუალებებს, ჩვეულებრივად და დაინიშნება და გამოიყენება ჩვეულებრივი წესით, ოღონდ კაცრად განსაზღვრულ კატეგორიაზე ინტუბირებულებს უკვე არ უნდა მიეცეთ. უნდა მიეცეთ იმათ, ვისაც ჟანგბადი მიეწოდება სხვა მეთოდებით, კანულით, ნიღბით და სხვა. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინას საქართველო თებერვალ-მარტში ელოდება. რომელ ვაქცინას შეისყიდის ქვეყანა გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. თენგის ცერცვაძე ოქსფორდის უნივერსიტეტისა და ფირმა AstraZeneca-ს ერთობლივი წარმოების ვაქცინის შესყიდვას ემხრობა, ვინაიდან ცერცვაძის თქმით მისი შენახვა -80 გრადუსზე არ არის საჭირო. მისივე განცხადებით არსებობს ალბათობა, რომ საქართველო დიდი ქვეყნების შემდეგ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა გახდეს, რომელიც კორონავირუსის ვაქცინას მიიღებს და არ აქვს მნიშვნელობა ვაქცინა რომელ ქვეყანაში იქნება დამზადებული. გადამწყვეტია, რომ მას ავტორიზებული ფირმის ლიცენზია გააჩნდეს.